მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ყოველდღიურად გვაქვს შეხვედრა და გიშლით საჯაროდ ტაროს და გაწვდით ინფორმაციას. დღეს მინდა გესაუბროთ ასე თემაზე. როცა მომავლის იმედი გადაგეწურათ და სახით ჩამოგდირით. Რა მოიჩქარეს, რა სიკეთე მოიჩქარეს თქვენკენ სინამდვილეში? Რაც თქვენ ჯერ არ იცით, აბა მოდით ნახოთ. Რაც თქვენ ჯერ არ იცით, მაგრამ ტარო მიცის. ნახოთ აბა. Რაც თქვენ ჯერ არ იცით. ნახოთ, რა სიკეთეები მოიჩქარეს თქვენს ცხოვრებაში. Დაარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისედაც რეზონირდება. Ან და თუნდაც არ რეზონირდეს, არ მიესადაგოს თქვენ სიტუაციას. Ის პროგრამა, რომელიც შედგება აი ამ არკანებისგან, ეს ბედნიერი წარმატების მომტანი პროგრამა, დაასკრინეთ, შეინახეთ და დიდი ალბათობით არის იქნება შანსი და პერსპექტივა, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Ნუ გაუშვებთ ამ შანსს ხელიდან. დაარჩით, მიყურეთ, მისმინეთ. Აბა ნახოთ ახლა, როცა მომავლის იმედი არ გაქვთ და სახეც ჩამოგდირით, ასე ვთქვათ. Რა სიკეთეები მოიჩქარეს თქვენკენ? Რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? Კარგი. რაღაცა იწება, რაღაცაზეა საუბარი, თითქოს რაღაცა საქმეზე. ეს არის საქმიანი კანი, ვიღაც ადამიანთან ერთად გინდათ საქმის წამოწყება, ან შეიძლება ახალი სამსახურის იმედი გაქვთ. Მაგრამ ჩვენ საუბრობთ, რომ იმედი გადაგეწურათ, ხო, უკვე. ნახოთ აბა. Ნახოთ იმედის გადაწურვის შემთხვევაში რა ინფორმაცია მოდის თქვენთვის. Ნუ ხართ ასე დათრგუნული, გაიღიმეთ, პოზიტიურად განეწყვეთ, იმედიანად განეწყვეთ. ეს არის დესტრუქციული არკანი და თქვენი ემოციები ასახა ეხლა ამ არკანმა. Ეს არის დესტრუქციული არკანი, ემოციების გარღვევა. Ნახოთ აბა, არ გვინდა ჩვენ ეს დესტრუქციული ენერგიები. Ნახოთ რა ხდება. Ეს წარსულში გავუშვათ და დავიწყეთ. მომავლისთვის ფიქრი. მომავლისთვის ფიქრი. ხუთი არის კვერთხები ჩანს. ხუთის კვერთხები, ეს არის თქვენ გაგიჩნდებათ რაღაც ისეთი მუხტი, რომ მაინც, ხო იცით, მაინც ცოცხალი ადამიანი მაინც ფიქრობს თავის გადარჩენაზე, სიცოცხლე თბილია, ხო ესია. Და მართლაც, აი ნახეთ, ათიანის აგური ამოდის. აგურების ათიანი, ეს არის წარმატებული არკანი, რომელიც თქვენ გელოდებათ. რაღაცა მოგება, წარმატება, აი რაღაც გზის გაჭრა წარმატებისკენ, გესმით, შემოსავლისკენ, რაღაც ფინანსური შემოსავლებისკენ. ეს კარიერაზე ვსაუბრობთ, მე გადავალთ ფინანსებზე. აი ნახეთ, სამი გულების სამიანი. ზედა ორი გული არის წაღმა მდგომარეობაში, ქვედა არის ესეთ ამოყირავებული, ხო? თასების სამიანი. ეს არის რაღაცა წამოწყება, ახალი საქმის წამოწყება, რომელიც ჩასახავს თქვენში იმედს, იმედის ნაპერწკალს და ასეც იქნება, იმიტომ რომ აქვე წარმატება ჩანს. აბა ნახოთ ამ საქმის წარმატებულად განვითარების პერსპექტივა. წარმატებულად განვითარების პერსპექტივა. ნახოთ. ქალბატონი ჩანს ძალიან კარგად თქვენ ცხოვრებაში. ვიღაც ქალბატონი გვერდში გიდგათ. Მე მგონი ეს გაშლარი მამაკაცისთვის თუ არ ვცდები. Იმიტომ რომ ქალბატონი დგას ძალიან კარგად თქვენს გვერდით. დაინახეთ. თქვენს გვერდით და გბალეში გობთ, რო ქართულად როგორ ვთქვა. აი მხარს გიჭერთ, რა ვიცი, თქვენთან ერთად არის, გამშვიდებთ, გაწყნარებთ. ამ საქმეში თქვენ როგორ ხედავთ, როგორ ხედავთ აბა ტარო? ამ საქმეს, ამ მიმართებაში როგორ ხედავთ? თქვენი განცდები ჩანს, თქვენი ნერვიულობა ჩანს, სანამ რაღაცას დაინახავთ, სანამ შედეგს დაინახავთ. აი ძალიან ჩქაროთ. ჯერ ხო ისეთი სიტუაცია ქონდათ და შეიძლება ეხლაც გაქვთ, რომ იმედი გაქვთ დაკარგული, ხო? იმედი ჩანს დაკარგული გაქვთ. Ანუ საუბრობ ჩვენ ამ თემაზე ზუსტად, როცა მომავლის იმედი
sahet chamok tirit, rasi kete moich kalis. Tu e cuara presi media ragapo. Gamos te bara gaza șansi da mere isev nervi ulopt. Raris. Șansi ro gamos te bara iri kitu nagage hardete pozitivi tunda aivisot. Scriari scuert hebi chans a cucut keni activo bachans, activo robachans, alien cargi, da nugeșiniat. Undoblat hartragat sakmis mimart. Nu geșiniat, este tkveni sakmia, tkveni sakmia, gadadgit nabiji, tamamat. Tkvenc armateba gelodebat mak sakmeshi. Mimdinareob sajaro gashla. Ai nahet, tkveni kmaqopileba chans, am sakmesan dakavshirebit, kmaqopileba. Am sakmestan mimartebashi tkveni harmonizirebuli damokidebuleba chans. Nahet, sakmeshi gamarjveba meti ragindat tuzis jvari. Finansuri mimartulebit tken gelodebat gamarjveba. Ai visats magalitad momavlis imedi ara aqs da sakhets chamostiris. Rasikete moichkaris, ai esikite moichkaris. Ai nahet, ekhla me amokripava mebs da gachvenebt. 1 2 3 ai zalien kargi arkania samianebis. Es aris zeimi. Sulieri zeimi, didi mkhiaruleba, didi pozitivi. Es kho sartot uziari daqeba ragats akhalis. Akhali daqeba da itit rogor daqeba rom uke chans ragats isi chanasakhshive ro kargi gagzeleba ekneba. Khom gesmit? Ai nakhet kidev rogori arkania movida 10-ianis monet, monetebis 10-iani. Ai dabal arkanebshi es qolaze magalia 10-ianis monetebi. Ai shegizliat ekhla es daskrinot da sheinakhot 2 tuzi. Ori tuzi, samis guli, da, atianis monetebi. Și gizle da scrinot, și inahot, e sari să vă zai zamgule vid pentuis, romi hot armate boli. Romi hot armate boli, carierul it falsa zrisit. Muti te hla mogle ce vei git hot, tkven spirat sa kit hepten da gaf shirebit, imidom bom. Adamianebi marto finanțeb ziararian colme se. Imed gatsroebule bida, marto finanțeptan dakavshirebit ara aqt saket momtirali, kho, ro imedi agar aqt ragatsa. Sheilba pirad urtiertobasan dakavshirebitats khondet eseti damokidebuleba, saket chamostirot tkhves, kho esia, ragatsa dartshi, emotsiuri gargveva, stresuli mdgomareoba, depresiuli mdgomareoba. Nahot, piradi urtiertobebi. Rogor khedas, rotsa momavlis imedi ar gaqt da saket chamoktirit. Ras ikete moichkaris tkventvis, pirad urtiertobasan dakavshirebit. Pirad urtiertobasan dakavshirebit. Visaubret karierase, biznesse, finansebze, ekhla gadavidit pirad urtiertobaze. Nahot, rogor khedas karti tkvens pirad urtiertobas da amovida ori adamianis shekhvedra. Შეიძლება ეს თქვენგან გასული პარტნიორის დაბრუნებაც იყოს, ან შეიძლება ახალ ადამიანთან შეხვედრა. Ან შეიძლება იცით რა, დიდი ხნით რომ იყავით და უშოთ მარტო ხო და აი გამოჩნდა ბედი. რაღაც ესეც შეიძლება განვიხილოთ აი ეს ინფორმაცია. ხო ეს არის საჯარო გასვლა და მე არ ვიცი თქვენ რას განიცდით აი ამ დამოკიდებულებას. Amasan dakavshirebt, pirad urtiertobasdan dakavshirebt, gasulia tkvengan pirovneba. Tu sartot arts iqo tkventan. Khom gesmit, ai es niuansebi, me ar vitsi. Tkveni. Nakhot aba ramoqveba am urtiertobas. Ramoqveba am urtiertobas. Am urtiertobas moqveba, amasan dakavshirebit saubari. Шехведра гза сагамос гза газеერნება რვიანის გულები სასიამოვნო რომანტიული газеერნება ოთხიანის გულები ჰარმონიული ურთიერთობა გაგება გაგება ურთიერთ გაგება ურთიერთ გაგება მესამე პიროვნება ჩაერთვება ამ ურთიერთობაში მესამე როგორც ხელი შემშლელი პიროვნება ხელი შემშლელი ჩემუკარგებო ქალბატონი ვიღაც ქალბატონი აი რომელიც ამღრევს აი ამ ურთიერთობას ხელს უშლის რაღაცნაირად არ უნდა რომ იყოთ ერთად თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა
ჩვენ გამოჩდით ისეთი შავგვრემანი ქალბატონი, შეიძლება შავგვრემანი იყოს და ქერად კონდეთ შეღებილი, მაგრამ მაინც შავგვრემანად ამოდის. რვიანის კვერთხები. აქ ჩანს ესეთი მოვარდნილი ბედნიერება. მოვარდნილი, აი რაღაცა სწრაფად რო გამოჩდება მოწმენილ ცაზე, აი ესეთი ბედნიერება. ამ ბედნიერებას ჭირდება განვითარება. აბა როგორ შეძლებთ თქვენ ამ ბედნიერების დროულად დანახვას და დროულად საჭირო ქმედებებით, აი ასე ვთქვათ, გაგრძელებას, განვითარებას. აბა ვნახოთ. კი ბატონო, შვიდიანის გულები ჩანს, შვიდიანის თასები. ცოტა არ იყოს ოცნებებშიც, ოცნებობთ, იმიტომ რომ პიროვნება, რომელიც გამოჩდება თქვენ ცხოვრებაში, არის მეტად სასურველი თქვენთვის. და ათიანის ხმლები, არა, უგაცრავთ, ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები, ეს არის ძალისხმევა, ენერგია, აი რაღაც ძალიან დიდი ენერგიები ჩანს აი ამ არკაში, ესა დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი ჯვრების მასტი. ეს არის ათიანის ჯვარი, არის საუბარი ამ ურთიერთობაზე და არის ენერგია. არის ენერგია, მონდომება, რომ ეს ურთიერთობა განვითარდეს. ისევ შვიდიანის მონეტები ჩანს, ღვთისმადლი. შვიდიანის მონეტები. არა, უგაცრავად, ღვთისმადლი, შვიდიანის მონეტები არ არის. ეს არის რაღაცა ურთიერთობის, ხანგრძლივი ურთიერთობის მერე. აი გინდათ რომ დროულად მოხდეს რაღაცა, აი თქვენი დაოჯახება თუ რაღაც. გინდათ რომ დროულად, მაგრამ რაღაცა დროში გაიწელება ეს, ხო? აბა ნახოთ პერსპექტივა თქვენი დაოჯახების ამ პიროვნებასთან. ვაუ. ტუზის მონეტები. ისე აგისრულდეთ ყველაფერი, როგორც აი ახლა ეს ასრულდა, აი აქ. დაოჯახების პერსპექტივა, ტუზი, ეგრევე ამოვიდა. ბედნიერების არკანი. და მოდით ახლა ძალიან მოკლედ შევეკითხოთ, სამი ბედნიერი არკანი მინდა თქვენთვის შევადგინო პროგრამა და ასე მოვხსენ საუბარს. მომავლის იმედი არ გაქვთ და სახეც შემოგტირით რა მოიჩქარის, რა სიკეთე მოიჩქარის თქვენთვის. ერთი, ორი, სამი. რომანტიკული ურთიერთობები, შვიდიანი თასები, ოთხიანი თასები ამოვიდა. შვიდიანის თასები, ეს არის უფრო ოცნებები, რომ იყოს ყველაფერი კარგად და იქნება სტაბილური, კარგი ურთიერთობა. ოთხიანის თასები, სტაბილური და კარგი ურთიერთობა. საღამოს გზაზე. აბა ვნახოთ კიდევ პერსპექტივა, მოდით თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენ ორნი ჩანხართ. ამდა სარგანი. თქვენ ორნი ჩანხართ და ცხრიანის მონეტები. აქ ჩანს კიდევ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. აი ნახეთ თქვენ ორნი. ამ ურთიერთობაში მოიაზრება კიდევ რაღაც ფინანსური ურთიერთობის, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. თქვენ თუ ერთად იქნებით, ხო? აი თქვენს გაგიუმჯობესდებათ ფინანსური მდგომარეობა. რამდენჯერმე ამოვიდა ის და არ მინდა, არ ამოვიყვან. იმიტომ რომ მიყურებს ახლა ბევრი ადამიანი მე. შვიდიანის ხმლები, არა, შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. შვიდიანის კვერთხები, რაღაც ისეთი ენერგიული, პაჟის მონეტები ამოვიდა და ტუზის გული ამოვიდა. შვენიერი არგანები ამოვიდა. აქ ჩანს, აი ნახეთ, თქვენი პარტნიორი, ტუზის გული, ესე იგი, ეს არის ქორწილის ჯვრის წერის არგანი და შვიდიანის, ну, რაღაც საქმიანი საუბარი, აი ამ საქმესთან დაკავშირებით, დაოჯახებასთან, ამ რაღაც საორგანიზაციო, აი ქორწილთან, ჯვრის წერასთან, ხელის მოწერასთან დაკავშირებული რაღაცა საუბარი.
და ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი სამი არკანი ამოვიდა თქვენთვის. Როცა მომავლის იმედი არ გაქვთ და სახეც ჩამოგტირით. Რა სიკეთე მოიჩქარეს თქვენთვის? Თქვენთვის მოიჩქარეს სიკეთე როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე პირად ურთიერთობაში სიახლეები. Ასე რომ, არ გინდათ დარდი, გაიღიმეთ, ყოველთვის არის გამოსავალი. Თავარია ჯამთელად ვიყოთ, თავარია პოზიტიურად ვიყოთ. Ყოველთვის გამოსება გამოსავალი, იმიტომ რომ სამყარო სარკისებური პრინციპით მუშაობს. Რასაც რა ენერგიებსაც გამოვასხივებთ, ხო, რა დამოკიდებულებას, რა ხასიათსაც ვიქნებით, ისეთი მოვლენები მოხდება ჩვენს ცხოვრებაში. Ასე რომ ჩვენ თვითონ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორებიც, სცენარისტებიც და ოპერატორებიც. მოგესმით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში, ინფორმაციის სანაცვლოდ. ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ და დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. თქვენთვის გაიშლება ტარო ონლაინში. თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს. თქვენს თვალწინ. იქ არაფერი არ იქნება დამალული. ყველაფერი უნდა გითხრათ. ყველაფერს გეუბნებით პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. თქვენ უნდა იცოდეთ ყველაფერი. რატომ იცით? იმიტომ რომ ტარო ჩვენ გვაფრთხილებს. ამა თუ იმ სიტუაციაში, თუ ვთქვათ ნეგატიური რაღაც ინფორმაცია იქნება, ჩვენ შეგვიძლია რომ კორექცია შევიტანოთ აი ამ სიტუაციასთან მიმართებაში. ან საერთოდ არ მივალთ იმ დროს, იმ სიტუაციაში, როცა თქვენ გეცოდინებათ, რომ რაღაც ცუდი რაღაცები მოხდება. ავერიდებით. ესმის და თქვენ ასე აირიდებთ თავიდან ალბათ უსიამოვნებას. ან და დაუშვათ რაღაც სიტუაციაში პირიქით ბედნიერება გელოდება და შეიძლება უნდა მიხვიდეთ. ან სამსახურის შეცვლა მაგალითად, ზოგჯერ საჭიროა სამსახურის შეცვლა, ზოგჯერ არა. ამ ყველაფერზე ინფორმაციას მიიღებთ თქვენ ტაროდან. თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო. ეხლა კი დროებით მინდა დაგიმშვიდობოთ, გისურვოთ წარმატება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.